كانت ميخيلوت إيس كامت لوبي داشتات لبلوبي روميلبيت تانا مدروبي غلوبالور سامقاروشي كهجنيا ورغانيزاتيون سيواز تانا مدروبي سامشاو عدقلبزي مشاو بين أدميانيبي روملبيت أريان غاسخوابولي كولتوريس راسيس اثنيكوري جكوفابيس لارومات كيرلبي გლობალური კონკურენცია დაქირავებულებისაგან მოითხოვს უფრო მოქნილები გახდნენ და სწრაფ ცვლილებებთან არათუ შეგუება, არამედ მათი მართვაც კი ისწავლო. ორგანიზაციული ქცევის გაგება მენეჯერებისათვის ასე მნიშვნელოვანი არასოდეს არ ყოფილა, როგორც თანამედროვე პირობებში არის. წარმოიდგინეთ ორგანიზაციებში მომხდარი ზოგიერთი ისეთი მკვეთრი ცვლილება, რომელიც სწორედ თანამედროვე პერიოდისთვის არის დამახასიათებელი. და ერთ-ერთი ასეთი ცვლილება შეიძლება ჩვენ დავასახელოთ ის, რითაც დავიწყეთ აი ამ საკითხის ახსნა, რომ რომელები კულტურის, რასისა და ეთნიკური ჯგუფების ფართო სპექტრს წარმოადგენენ. შემდეგ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა წინ წამოსწია არასტაბილურ პერიოდებში ხალხთან მუშაობის, დაქირავებულებთან მუშაობის და მათი მართვის პრობლემები. აღმოჩნდა, რომ ტიპიური დაქირავებული უფრო ასაკოვანია. შემდეგ სამუშაო ადგილებზე ამჟამად უფრო მეტი ქალია დასაქმებული, ვიდრე მამაკაცი. გლობალური კონკურენცია დაქირავებულებისაგან მოითხოვს უფრო მოქნილები გახდეთ და სწრაფ ცვლილებებთან შეგუება ისწავლოთ. ასევე შტატების შემცირება და დროებითი მუშახელის ფართოდ გამოყენება წყვეტს ერთგულების კავშირებს, რამაც ისტორიულად ბევრი დაქირავებული და დამქირავებელი გაერთიანა. მოგლედ რომ ვთქვათ, თანამედროვე პრობლემები მენეჯერებს ორგანიზაციული ქცევის ცნებების ფართოდ გამოყენების მრავალ შესაძლებლობას სთავაზობს. ეხლა განვიხილოთ მენეჯერთა წინაშე მდგარი ყველაზე კრიტიკული საკითხები, რომლისთვისაც ორგანიზაციული ქცევა მათი გადაჭრის საშუალებას თუ არა სულ მცირე გადაჭრისათვის საჭირო ხედვა მაინც შესთავაზოს და სთავაზობს კიდევაც. უპირველეს ყოვლისა შეიძლება განვიხილოთ საკითხი, თუ როგორ შეიძლება მოხდეს რეაგირება გლობალიზაციაზე. ორგანიზაციები ეროვნულ საზღვრებში ჩაკეტილები აღარ არიან თანამედროვე პირობებში, რაც იწვევს მენეჯერების სამუშაო ცვლილებას. მათ უწევთ საზღვარგარეთ შესრულება სამუშაო დავალებებისა და არათუ უწევთ, არამედ აი ასეთი სამუშაო დავალებები თანამედროვე პირობებში უფრო და უფრო იზრდება. რამდენადაც დღეისათვის ყველაზე მეტად არის შესაძლებელი, რომ მენეჯერებმა სამუშაო დავალება საზღვარგარეთ მიიღონ და მათონ მუშახელი, რომელთაც განსხვავებული საჭიროებები, მისწრაფებები და დამოკიდებულებები გააჩნიათ. განსხვავებული კულტურის ადამიანებთან მუშაობა შეიძლება შეხვდეთ. რამდენადაც მენეჯერს მშობლიურ ქვეყანაშიც კი, არათუ საზღვარგარეთ, შეიძლება მოუწიოს განსხვავებულ კულტურებში დაბადებული და აღზრდილი ადამიანების მართვა. შესაძლოა სამოტივაციო ტექნიკებისა და მენეჯმენტის სტილის შეცვლაც კი დაჭირდეთ მათ, რათა მათი მუშაობა უფრო ეფექტური გახდეს. ერთ-ერთი მიზეზი კიდევ არის ასეთი სამუშაო ადგილების გატანა იაფი მუშახელის ქვეყნებში. ამას განსაზღვრული ეკონომიკური მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ მენეჯერებს უნდა შეეძლოთ მუშათა ჯგუფებთან, ძირითადად პოლიტიკოსებთან და საზოგადოებასთანაც გამკლავება, რომლებიც ასეთ ქმედებას განვითარებულ ქვეყნებში შრომის ბაზრის შემაფერხებელ მოვლენად მიიჩნევენ. მენეჯერებმა ორგანიზაციის ინტერესებისა და საზოგადოების წინაშე პასუხისმგებლობას შორის წონასწორობა უნდა დაიცვან.
მრავალფეროვანი სამუშაო ძალის მართვა. აი ესეთი საკითხი შეიძლება წარმოვიდეს წინ რამდენადაც სამუშაო ადგილები უფრო და უფრო ივსება მრავალფეროვანი ადამიანებით. მრავალფეროვანი ადამიანების ეფექტურად მართვა დღეისათვის ორგანიზაციის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევაა. რამდენადაც ერთ ორგანიზაციაში შეიძლება მუშაობდეს, როგორც აღნიშნული ჰქონდა, სრულიად განსხვავებული რასის და სრულიად განსხვავებული კულტურის ადამიანები. ეხლა რაში გამოიხატება სამუშაო ძალის მრავალფეროვნება? ორგანიზაციების, სქესის, ასაკის, რასის, ეთნიკური კუთვნილებისა და თუნდაც სექსუალური ორიენტაციის მიხედვით თანდათან უფრო მრავალფეროვანი ხდება. გლობალიზაცია ინტერესდება სწორედ სხვადასხვა ქვეყნის ხალხებს შორის სხვადასხვაობით. სამუშაო ძალის მრავალფეროვნება კი მოცემულ ქვეყანაში ადამიანებს შორის განსხვავებებს განიხილავს. ხოლო როგორ განიხილავს აი ამ პროცესებს ორგანიზაციული ქცევა? მენეჯერებს უხდებათ თავიანთი ფილოსოფიის შეცვლა. აი ამ ყველაფერთან, ყველაფრიდან გამომდინარე. ისინი ყველას ერთნაირად ვერაფრით ვეღარ მოექცევიან. რამდენადაც მათ სრულიად განსხვავებული შეხედულებები, უბრალოდ კულტურიდან გამომდინარე შეხედულებები შეიძლება ჰქონდეს და შესაბამისად განსხვავებული იქნება მათი ქცევა. ქცევაც. მენეჯერებმა უნდა გააცნობიეროთ მათი განსხვავებები და ამ განსხვავებების შესაბამისად უნდა იმოქმედონ. ამავდროულად არ უნდა დაუშვან დისკრიმინაცია, რამდენადაც ეს ყოველად მიუღებელია ნებისმიერი თანამედროვე ორგანიზაციისათვის და ამის გაკეთება სწორედ არის ერთ-ერთი რთული ამოცანა მენეჯერისათვის. თუ კი მრავალფეროვნება სწორად არის მართული ორგანიზაციაში, მაშინ ამ ორგანიზაციაში იქნება ადგილი ექნება შემოქმედებითობას, ინოვაციის ანერგვას და გადაწყვეტილებების მიღების ხარისხის ზრდას. შემდეგ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა არის ხარისხისა და პროდუქტიულობის გაუმჯობესება. თანამედროვე მენეჯერებმა უნდა იცოდნენ და უნდა გააცნობიერონ, რომ ხარისხისა და პროდუქტიულობის გაუმჯობესება ეს მთავარი ამოცანა ორგანიზაციისათვის და აი ამის გაკეთების მთავარი პირობა და შესრულების პირობა ესენი არიან სწორედ დაქირავებულები. ასევე აუცილებელია მომხმარებლის მომსახურების გაუმჯობესება. ერთ-ერთ გამოწვევად შეიძლება ესე ჩავთვალოთ. იმდენად რამდენადაც დღეისათვის განვითარებულ ქვეყნებში დასაქმებულთა უმრავლესობა მომსახურების სფეროში მუშაობს. ეს ამსახური მომხმარებელთან ხშირ ურთიერთობას მოითხოვს. თუ მომსახურება შეიძლება შედეგად მოყვეს ორგანიზაციის წარუმატებლობაც კი. მენეჯერებმა მომხმარებლის მოთხოვნების შესაბამისი კულტურა უნდა შექმნან იმ ორგანიზაციაში, სადაც თვითონ მუშაობენ და სადაც მომხმარებლებს და დაქირავებულებს ექნებათ შემდეგი თვისებები. მომხმარებლის მიმართ, რა თქმა უნდა, ეს იქნება კეთილგანწყობა და ყურადღება. მისაწვდომობა საკითხებთან და მომსახურეობის სფეროებთან, ცოდნა, მომხმარებელთა მოთხოვნაზე სწრაფი რეაგირება, სურვილი იმოქმედონ ისე, რომ მომხმარებლებს ასე აღუთქნონ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა შეიძლება ჩავთვალოთ ადამიანებთან ურთიერთობის უნარის გაუმჯობესება. ორგანიზაციული ქცევის შესწავლა ეხმარება მენეჯერებს სამსახურში ადამიანების ქცევების უკეთ ახსნისა და მათ წინასწარ განწყვეტაში. მათ შეუძლიათ მოტივაციის მიმცემის სამუშაოს შექმნა, სხვების მოსმენის უნარის გაუმჯობესება და ამის შესაბამისად შეუძლიათ უფრო ეფექტური გუნდის შექმნა.
ორგანიზაციული ქცევა ხელს უწყობს ორგანიზაციაში დაწესებულებაში სიახლეებისა და ცვლილებების სტიმულირებას. იმისათვის, რომ გადაჩნდნენ თანამედროვე წარმატებულმა ორგანიზაციებმა, სიახლეებს უნდა მისცენ ბიძგი და მოახდინონ ახალ საბაზრო პირობებთან ადაპტაცია. ორგანიზაციული ქცევის თეორიები და ცნებები ეხმარება მენეჯერებს, რომ სტიმული მისცენ დასაქმებული შემოქმედებითობას და ცვლილებების განხორციელებას. მათ ასევე უნდა შეძლოთ დროებითობასთან გამკლავება. იმისათვის, რომ ორგანიზაციები გადარჩენ, უნდა იყვნენ ძალიან სწრაფები და მოქნილები. მუდმივი ცვლილების აუცილებლობის გამო ყველაფერი ორგანიზაციაში დროებითია. წარმატებული ფირმის მენეჯერებმა და მათმა დაქირავებულებმა დროებითობასთან შეგუება უნდა ისწავლონ. უნდა შეეგუონ ცვლილებებს, სპონტანურობას და არაპროგნოზირებადობას. მომსახურე პერსონალისათვის დახმარება სამუშაოსთან დაკავშირებული კონფლიქტების დაბალანსებაში ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ორგანიზაციაში. სამუშაოს დაგეგმვა უფრო მოგნილი უნდა იყოს, უნდა გახადო, ვიდრე წინა პერიოდში იყო. ამ ცვლილებამ შეიძლება მშრომელებს, დასაქმებულებს ბიძგი მისცეს მეტი თავისუფლებისაკენ, რომ თავიანთი სამუშაო და პირადი ცხოვრება ერთმანეთს შეუსაბამონ. მაგრამ ბევრმა ადამიანმა შეიძლება უკმაყოფილებაც კი გამოთქვას იმისათვის, რომ სამუშაო და არასამუშაო დროების გაყოფა თანდათანობით უფრო ბუნდოვანი გახდა და ეს ადამიანებს შორის კონფლიქტებსა და სტრესს წარმოშობს. ორგანიზაციული ქცევის სფერო საშუალებას აძლევს მენეჯერებს შექმნან ისეთი სამუშაო გარემო, რომელიც დაქირავებულებს დაეხმარებათ სწორედ იმაში, რომ გაუმკლავდნენ შრომის ცხოვრებასთან დაკავშირებულ კონფლიქტებს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ეთიკური ქცევის გაუმჯობესება. მაღალი კონკურენციის პირობებში წესების დარღვევა ბიზნეს მისაღწევად ხშირად ხდება. სამწუხაროდ, ეთიკის უნივერსალური სტანდარტი არ არსებობს. დღეს მენეჯერებს ჭირდება შექმნას ეთიკურად ჯანსაღი გარშემო, სადაც მათაც და სხვა თანამშრომლებსაც სამუშაოს პროდუქტიულად შესრულება სწორი და არასწორ საქციელთან დაკავშირებული ბუნდოვნების გარკვევა და სხვა მსგავსი საკითხების გადაწყვეტა შეეძლებათ. აი ეს არის ის ძირითადი გამოწვევები, რომლებიც და პრობლემები, რომელთანაც კავშირი აქვს ორგანიზაციულ ქცევას. ეხლა განვიხილოთ ჩვენ მოკლედ ის საკითხდაწყობა, რომელსაც ამ საგნის შესწავლის პროცესში განვიხილავთ. ანუ აქ არის ის საკითხები, რომლებიც ძირითადი არის ორგანიზაციულ ქცევაში და რომელთა მიხედვითაც ორგანიზაციული ქცევის ეს კურსი ჩვენ სამ ჯგუფად, სამ ნაწილად, სამ დონეს შეიძლება დავყოთ. პირველი დონე, ეს არის ინდივიდუალური დონე, ანუ როდესაც ხდება ინდივიდუალური ქცევის საფუძვლების შესწავლა. აი ამ თავებში, ანუ ეს არის მოიცავს მეორე მეშვიდე თავებს, თქვენ შეისწავლით დასაქმებულთა პიროვნულ თვისებებს, ფასეულობებს, აღქმას, გადაწყვეტილებების მიღებას, მოტივაციას, ემოციებსა და განწყობებს. შემდეგ მეორე დონე, ეს არის ჯგუფის დონე, ანუ აქ განვიხილავთ ჩვენ ადამიანის ქცევას ჯგუფებში. აი ეს არის თავები მერვე, მეთამეტეს ჩათვლით, რომელიც ეხება ისეთ საკითხებს, როგორიც ეხება ძირითადად ჯგუფების მუშაობას, გუნდების მუშაობას, იმ საკითხებს, რითაც გუნდები უფრო ეფექტურები გახდებიან. შემდეგ განიხილება კომუნიკაციის საკითხები, ჯგუფური გადაწყვეტილებების მიღების საკითხები, ლიდერობის, პოლიტიკის, კონფლიქტის მოლაპარაკების და ასე შემდეგ. ანუ ისეთი საკითხები, რომელიც
ჯგუფურ ქცევასთან არის დაკავშირებული. და მესამე დონე საგანში ეს არის უკვე თვითონ ორგანიზაციის მთელი სისტემის ერთობლივი საქმიანობა. ანუ ისაკითხები, რომელიც ეხება ორგანიზაციის მთელ სისტემას. აი ამ საკითხებს ჩვენ განვიხილავთ მე-14, მე-16 თავებში და ისინი ძირითადად დაკავშირებული არიან ისეთ საკითხებთან, როგორც არის ორგანიზაციული სტრუქტურა, მისი გავლენა ორგანიზაციის ქცევის კულტურაზე და ასევე ის ცვლილებები, რომელიც შეიძლება გატარებული იქნას ორგანიზაციაში. აი ამით დავამთავროთ დღევანდელი ლექცია. მადლობთ ნახვამდის.